მოგესალმებით, ეთერში გადაცემა კვირის აქცენტი. მე თემოინა საიძია ვარ და დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ პირველი მარტიდან ამოქმედებელ პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ ახალ კანონზე. რას გულისხმობს ეს კანონი, როგორ იცვლება ასე ვთქვათ მონაცემთა დამუშავების ფორმა და პრინციპები ფიზიკური და იურიდიული პირებისთვის და ვის შეეხება ეს კანონი. ვრცლად ამ თემაზე ისაუბრებს ჩვენთან ერთად ჩვენი გადაცემის სტუმარი, პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურის გეგმური ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსის მოადგილე ავთანდილ ლეფსვერიძე. მოგესალმებით ბატონო ავთანდილ, მადლობა. როგორცობით პირველ რიგში აი ვისაუბროთ ასე ვთქვათ ამ კანონის მნიშვნელობაზე, ასე ვთქვათ რითი არის გამოწვეული ამ კანონის საჭიროება ჩვენთვის და ჩვენი მოქალაქეებისთვის და რა საფრთხეებისგან დაიცავს სამომავლოდ ამ კანონის მოქმედება ადამიანებს. ბატონო მოგესალმებით, მადლობა მოგახსენებით საკითხი დაინტერესებისთვის. კანონის ამოქმედება ნამდვილად მნიშვნელოვანი მოვლენა არის პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამართლის, ქართული სამართლის კუთხით. იქიდან გამომდინარე, რომ 2011 წელს იყო წინა კანონი შემუშავებული, 2011 წლის შემდგომ მნიშვნელოვნად შეიცვალა პრაქტიკა და ის გამოწვევები, რაც აი სამართლის ამ დარგის წინაშე არის, იმიტომ რომ მოგახსენებათ, სამართლის ეს დარგი ვითარდება ტექნოლოგიური პროგრესის კვალდაკვალ, იზრდება ის საფრთხეები, რამაც შეიძლება ზიანი მოაყენოს ამ საფრთხეში ჩვენს პერსონალურ მონაცემებს. აქედან გამომდინარე არის სწორედ მნიშვნელოვანი, ასევე რაც შეეხება რა საფრთხეებისაგან დაიცავს, საფრთხეები არის პრინციპში იგივე, რაც აქამდე არსებობდა. საფრთხეები შეიძლება იყოს სხვადასხვა შემთხვევაში, სხვადასხვანაირი და სხვადასხვა სიმძაფრის, მოდი ასე ვთქვათ. ეს შეიძლება იყოს გარკვეულ შემთხვევებში ფინანსური ზიანში გამოიხატოს, ან ემოციური ზიანში, ან რეპუტაციული ზიანში და ასე შემდეგ. პერსონალურ მონაცემების დამუშავება იმაზე უფრო მნიშვნელოვანი არის ხოლმე ხშირ შემთხვევაში, ვიდრე ჩვენ ამას ვაცნობიერებთ და როდესაც უშუალოდ საფრთხეს აქვს ადგილი და ჩვენ შემთხვევაში დადგება ეს საფრთხე, სწორედ იმ შემთხვევაში ვაცნობიერებთ ელი სიმძაფრით ამ საკითხის აქტუალურობას. პერსონალურ მონაცემთა დამუშავება არ არის ასე ვთქვათ უცხო საკითხი, ხო, ყველა ორგანიზაციას, როგორც საჯარო ისე კერძო სექტორში უწევს ამ ინფორმაციის დამუშავება. არ ვიცი, ამდენად მგონია შეგვიძლია ვთქვათ, რომ ზოგ შემთხვევაში ძალიან კუსტარულად ხდებოდა ხოლმე ამ მონაცემების დამუშავება და არ ქონდა რაღაცა ორგანიზებული ფორმა. და მოკლედ ესე იყო ასე ვთქვათ მოცემულობა. რამდენად არის დღეს მზად თვითონ საჯარო სექტორი და სამიზნე სექტორი ამ კანონის იმისთვის, რომ ასეთ ფეხი აუწყოს ამ კანონს და მოახდინოს მათი ორგანიზაციის ასე ვთქვათ უფრო მეტად ორგანიზება და ხო კი ბატონო, რა შეეხება მზაობას, მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით ერთი წელი კონდათ მოსამზადებლად მონაცემთა დამუშავებას, სანამ ამოქმედებოდა ეს კანონი. და მთელი ამ ერთი წლის განმავლობაში სამსახური არაერთ ცნობიერების ამაღლების კომისიებს ახორციელებდა, იმით რომ სწორედ ეს მზაობა გაზრდილი იყო. გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ ყოველდღიურად სამუშაო დღეების განმავლობაში მუშაობს ცხელი ხაზი, სადაც ნებისმიერ მონაცემთა დამუშავებას შეუძლია დარეკოს და იურისთან გაიაროს კონსულტაცია მოვალდებულებებთან დაკავშირებით, რაც იცვლება ახალი კანონით, უკვე იმ კანონის რეგულაციებთან დაკავშირებითაც შეეძლო ასე ვთქვათ კონსულტაციების გავლენებიც აქამდე მოქმედებდა. აქედან გამომდინარე, სამსახური ნამდვილად ბევრს მუშაობს იმისთვის, რომ ეს მზაობა გაზარდოს და ეს მუშაობა გაგრძელდება, არაერთი ტრენინგი ტარდება და ასე შემდგომ. და მოუწევთ, ალბათ ჯობია მოუწევთ მონაცემთა დამუშავებლებს, უფლებ მოსპირებს, რომ მომართონ სამსახურს იმ შემთხვევაში, თუ რომელიმე დანაწესი ბუნდოვანი იქნება ან ექნება სხვადასხვა მოსაზრებები მისი აღსრულების გზებთან დაკავშირებით და სამსახურის რჩევა და სჭირდება ნებისმიერი ბიუროკრატიული ცვლილება, მტკივნეული არის ბიზნესისთვის, მათ შორის საჯარო დაწესებულებებისთვის, სიახლეები არასდროს არ არის ხოლმე ამ კუთხით მათთვის ალბათ კომფორტული, მაგრამ აი ამ გზაზე თანამშრომლობა სამსახური მათ სთავაზობს და მერწმუნეთ იმ სახით არის ახალგაზრდაში გადმოცემული ეს ვალდებულებები თუ ნორმები, რომ დაბალანსებულია ყველა ინტერესი, როგორც კერძო, საჯარო,
ადამიანის ხოლობლებები და პერსონალური მონაცემები, რა თქმა უნდა, უამრავი სხვა ინტერესის არსებობს, რომლის ანგარიშის გაწევის საჭიროება არის ხოლმე ყველა ინდივიდუალურ შემთხვევაში და სწორედ აი ამ საკითხის შესაფასებლად, ამ საკითხების შესაფასებლად რობია რომ სამსახურთან გაიარონ კონსულტაციები მათ უშუალოდ თავიანთი პროცესების მოსაწესრიგებლად და მინდა გითხრათ ერთ-ერთ სიახლის შესახებ. გარკვეულ შემთხვევებში მონაცემთა დამუშავების ოფიცრის პოლის ვალდებულებაც ეკნებათ მონაცემთა დამუშავებლებს, რომლის და აი ამ პოზიციის ვალდებულებაც სწორედ ეს არის მთავარი ფუნქციაც, რომ დაეხმაროს დამუშავებლებს, რომ მოაწესრიგონ მათ ეს შიდა პროცესები მონაცემთა დამუშავებლის, გაუწიოს მათ სათანადო კონსულტაციები, თანამშრომლების ცნობიერების ამაღლებაზე ის ონოს მონიტორინგი გააკეთოს, ასე ვთქვათ, აი ამ ყველა პროცესის და შიდა დოკუმენტების მომზადებაში მიიღოს მონაწილეობა, კომუნიკაცია კონდეს პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურთან. ეს ეხება ძირითადად ისეთ დამუშავებლებს, რომლების დიდი მოცულობით მონაცემებს ამუშავებენ ან ამუშავებენ განსაკუთრებული კატეგორიის სხვა სენსიტიურ ინფორმაციას, თუმცა მინდა ვთქვა, რომ დამუშავებლებს, რომლებსაც ეს ვალდებულება არ აქვთ, მათაც შეუძლიათ, რომ ეს ინსტიტუტი და თავის ყოველდღიურ რეალობაში დანერგონ და ავლოთ მონაცემთა დაცვის ოფიცერი, რომელიც აეხმარება მათ ამ საკითხების რეგულირებაში. აი, თქვენ ახსენეთ ახლა მონაცემთა დაცვის ოფიცერი, ოფიცერი ფაქტობრივად აი რაღაცა ახალი პროფესიაც იქნება, ხო, ბაზარზე, რომელიც გახდება დიდი ალბათობით უფრო მეტად მათხოვნადა მცირე საწარმოების შემთხვევაში, ბატონო ავთანდილ, ხანდახან რთულია ხოლმე თქვათ ახალი კადრის დამატება ორგანიზაციაში და რაც დამატებითი ფინანსური ძალა, ასე ვთქვათ, წნეხია ხოლმე ორგანიზაციებისთვის. საინტერესო არის თქვათ, რამდენად შეუძლიათ ორგანიზაციებს, რომ შიგ უკვე არსებული რესურსებით თქვათ, რომელიმე თანამშრომელზე მოახდინენ ამ ვალდებულებების ჩაბარება და ასევე რა ტექნიკურ ან სხვა რესურსებს მოითხოვს თქვათ შესაბამისი ბაზის მომზადება, იმისთვის რომ მოხდეს ამ მონაცემთა შეგროვება რაღაც ფორმით და შემდეგ შეინახვა. ნიბატონ, მოგახსენებთ, როგორც უკვე გითხარით, ვალდებულება ოფიცრის დანიშნაზე არის უფრო დიდი ორგანიზაციების მიმართ. ეს არის ყველა საჯარო დაწესებულება, აეროპორტები, მაგალითად აეროკომპანიები, სამედიცინო დაწესებულებები, ბანკები, მიკროსაფინანსო ორგანიზაციები და ასე შემდეგ. ეს ეხება მსხვილ ორგანიზაციებს, იმიტომ რომ როგორც წესი მსხვილი ორგანიზაციებთან მიმართებაში არის ხოლმე განსაკუთრებით დიდი რისკები მონაცემთა დამუშავების კუთხით. აი ამ ვალდებულებიდან გამომდინარე, ინტერესთა კონფლიქტი არ უნდა იყოს. ამ კანონის პირდაპირიდან წესია, რომ გამორიცხული უნდა იყოს ინტერესთა კონფლიქტი ოფიცრის თანამდებობისა და მისი სხვა ვალდებულებებს შორის. ამიტომ ჩვენი სამსახური ამას განმარტავს, ასე და ასეთ რეკომენდაციებს გასცემს, ასეთ კონსულტაციებს გასცემს დამუშავებლებზე, რომ ამ ოფიცერს არ უნდა კონდეს მონაცემთა დამუშავების პროცესებთან შეხება იმ კუთხით, რომ თვითონ მისი ვალდებულება არ უნდა იყოს როგორც თანამშრომლის მონაცემთა დამუშავება. სხვა უფლებამოსილება არ უნდა იყოს მისი. რაც შეეხება პატარა კომპანიებს, ისინი არ არიან შეზღუდული ამ კუთხით და რომელიმე სამსახურში, რომელიმე თანამშრომელს თავისუფლად თუნდაც პერსონალურ მონაცემს ამუშავებენ, შეუძლიათ, ასე ვთქვათ, აი ამ საკითხების პროცესორების კუთხით გარკვეული ვალდებულებები დააკისრონ და აი ამ საკითხს უფრო მეტი ყურადღება მიაქციონ. ჩვენ ახლა საუბრობდით იმ ძირითად ვალდებულებაზე, რომელიც კანონით არის გათვალისწინებული და რომელიც, როგორც ვთქვი, დიდი კომპანიების მიმართ არის და მათ ალბათ ფინანსური შესაძლებლობაც უფრო მეტი აქვთ ამ თვითის წევის, ასე ვთქვათ. და მინდა გითხრათ, რომ აუცილებლად თანამშრომელი, ახალი თანამშრომლის ამატება საჭირო არ არის ამისთვის. ეგრეთ წოდებულ აუტსორსად შეიძლება არსებობდეს ორგანიზაციები, კომპანიები, რომლებთანაც მოხდება მომსახურების ხელშეკრულების გაფორმება და აი ამ სერვისის, აი ამ მომსახურების მიღება მათგან. ანუ ერთი და იგივე პირი შეიძლება სხვადასხვა ორგანიზაციის ოფიცერიც იყოს და ესეც ერთ-ერთი შემომსახურებელი საკითხი ალბათ ამ ფინანსურ საკითხთან დაკავშირებით. რაც შეეხება რა გარანტიები უნდა არსებობდეს თქვენს მეორე კითხვას, მინდა გითხრათ, რომ კანონის მოთხოვნაა, რომ დამოუკიდებლობის გარანტია უნდა ქონდეს პერსონალურ ოფიცერს. რაც გამოიხატება იმაში, რომ უმაღლეს როლთან უნდა იყოს დაკავშირებაში პირდაპირ და ასე ვთქვათ, მომსახურების ხელშეკრულება უნდა იყოს მასთან გაფორმებული.
სწორედ ეს უზრუნველ ყოფს იმას, რომ იერარქიულად ბევრი ადამიანი არ იქნება მისევით, რომ მან ფინანსთან შეასრულოს მასედაკი, ფინანსთან დამოუკიდებლად შეასრულოს მასედაკის რეგული ვალდებულება და მათ შორის ისიც, რომ ინტერესთა კონფლიქტი არ უნდა იყოს, სწორედ ამ დამოუკიდებლობას უწყობს ამ ისი მიზანით სწორედ ეს არის. მადლობა ჩვენ გადაცემამდე. ჩვენ გადაცემამდე ბუნებრივია გავეცადე მეც კანონის ასე თქვა ძირითად შინარს. საინტერესო ასეავე თქვა რა განეკუთვნება პერსონალურ მონაცემებს, ხო? აიქიდან განმარტებაც შეიძლება თქვა პრავლის მომცველი იყოს. ამ შემთხვევაში მე ასევე მინდა გითხოთ როგორ მოხდება, როგორც ვთქვი განსხვავება იქნება არასრულწლოვანი პირების ინფორმაციის დამუშავებასა და ასე თქვა დასრულებული ადამიანთა ინფორმაციის დამუშავებასთან დაკავშირებით. როგორ არეგულირებს ასე თქვა ამ საკითხს კანონი? პერსონალური მონაცემების ზოგადი ცნება არის ის, რომ ეს არის იდენტიფიცირებულ ან იდენტიფიცირებად პირთან დაკავშირებული მონაცემები. და პირდაპირ იდენტიფიცირებადია, თუ მისი ვინაობის დადგენა შეიძლება ამ პერსონალური მონაცემით აღიარებული ან სხვა მისი შესახებ ცნობილი ინფორმაციასთან კომბინაციით აი ამ მონაცემისა. პერსონალური მონაცემების მაგალითების დასახელება თქმა უნდა შეიძლება, მაგრამ არსებობს პერსონალური მონაცემები, რომლებიც პრაქტიკაში უფრო ხშირად გვხვდება და უფრო აქტუალურია ხოლმე. ეს არის განსაკუთრებით ის პერსონალური მონაცემები, რომლებიც პირდაპირ პირის იდენტიფიცირებისთვის არის შექმნილი, ანუ სახელი, გვარი, პირადი ნომერი, სხვა საიდენტიფიკაციო მონაცემები, ასევე ჯანმრთელობის შესახებ ინფორმაცია, პროფესიული საქმიანობის შესახებ ინფორმაცია, ბიომეტრიული მონაცემები და ასე შემდეგ. არასრულწლოვანებთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ არასრულწლოვანების საკითხი აქამდეც აქტუალური იყო სამსახურის საქმიანობაში. სამსახური წლიურ გეგმაში, ანუ შემოწმებების წლიურ გეგმაში, თუ რა უნდა განხორციელებინა მას მთელი წლის განმავლობაში, არასრულწლოვანებს ერთ-ერთ მნიშვნელოვან ჯგუფად გამოყოფდა ხოლმე. ითვლება, რომ არასრულწლოვანებს დამოუკიდებლად შეიძლება არ აქვთ ის ცოდნა უნარები, რომ დაიცვან საკუთარი პერსონალური მონაცემები და სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ის პროცესები შემოწმდეს, სადაც არასრულწლოვანები მონაწილეობენ, ასევე მოხდეს იმ ჯგუფების ცნობიერების ამაღლება, რომლებიც ამუშავებენ არასრულწლოვანების მონაცემებს ერთ-ერთ და რომლებიც იცავენ ამ მშობლებს მათ შემთხვევაში საუბარი. და სამსახური რა თქმა უნდა გააგრძელებს ამ კუთხით საქმიანობას და მომავალში არასრულწლოვანების პერსონალური მონაცემების ამუშავებას დიდი ყურადღება მიექცევა. მინდა გითხრათ, რომ 2024 წლის გეგმაშიც ამ საკითხს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი უკავია, არაერთი საგანმანათლებლო დაწესებულების შემოწმებას აპირებს სამსახურის სხვადასხვა კუთხით. და როდესაც ამასაც დავართავ, რომ როდესაც სამსახური და ახორციელებს შემოწმებას და შესაბამის შედეგებამდე მიდის, ამის სისტემის ავტომატიზაციას და შემდგომ უკვე რეკომენდაციების და დავალების განხორციელებას ახორციელებს და გადაწყვეტილებით, რომელიც ექსავნება შესაბამის ობიექტებს და ამისი ანალიტიკაც ხდება მომავალში, როგორც ჩვენ წლიურ ანგარიშებში, ასევე სხვადასხვა დოკუმენტებში და ექსავნება შესაბამის დაწესებულებებს, რომ გაითვალისწინონ მონაცემთა დამუშავების პროცესებში, მათ შორის ესახება რა თქმა უნდა არასრულწლოვანთა მონაცემების დამუშავებას. მადლობა. აი აქვე განსაკუთრებული ინტერესი ამ კანონის ასე თქვა და პარლამენტის მიერ მიღების შემდეგ გამოიწვია მარკეტინგული შინაარსის SMS-ების SMS-თან დაკავშირებით საკითხებმა. ამაზეც რომ გამგვიმართოთ ასე თქვა რა იცლება ამ ხრივ მოხალაქეებისთვის და ასევე საინტერესოა ასე თქვა თუ მოხდება პერსონალური მონაცემების თუ ექნება თქვა ორგანიზაციების შესაძლებლობა რომ გაუზიაროს სხვა ორგანიზაციებს ან გაყიდონ რაიმე მიზნით, ამას როგორ არეგულირებს კანონი? კი ბატონო, ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლილება ამ კუთხით არის ის, რომ მხოლოდ თანხმობით ექნება დამუშავება პირდაპირ მარკეტინგის მიზნით მონაცემების, ანუ ეს ნიშნავს, რომ შეთხობინებები მოსახლეობას უნდა გაექცეს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მათი თანხმობა იქნება ამის დაუფასებელი. აქვე ხაზგასმელია, რომ თანხმობის კრიტერიუმები ახლა კანონმა კიდევ უფრო გამოკვეთა. ანუ ამით იმის თქმა მინდა, რომ თანხმობა უნდა აკმაყოფილებდეს რამოდენიმე კრიტერიუმს ამ საკითხსაც ამოწმებს სამსახური. კერძოდ, ის უნდა იყოს აუცილებლად თავისუფალი ნების საფუძველზე გაკეთებული, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ თანხმობას არ
გააკეთებს მოსახლე ფიზიკური პირი, იგი არ უნდა დაიქვემდებაროს რაიმე სახის უარყოფით შედეგს, ასევე თანხმობა უნდა განხორციელდეს აუცილებლად მოქმედებით და მას საკმარისად გასაგები ენით უნდა განმარტონ, თუ რასთან დაკავშირებით გასცემს იგი თანხმობას. ამ შემთხვევაში პირდაპირ მარკეტინგის რას მოიცავს, რა შინაარსის შეტყობინებებს მოიცავს, ეს საკითხი მისთვის გასაგები ენით უნდა განმარტონ. აქვე უნდა განმარტონ უარისთვის მექანიზმის თაობაზე, თანხმობას ესეც ემატება. და ეს უარის თქმის შესაძლებლობა უნდა მისცენ, რაც შორის იმავე სახით, რამდენიცაც აცხადებს თანხმობას. აქამდე არსებული რეგულაციით მონაცემთა დამუშავებლებს შეიძლება უბრალოდ საჯარო წყაროებში არსებული ინფორმაცია და ტელეფონო ნომრები აიღოთ და გამოიყენებინათ პირდაპირ მარკეტინგის მიზნით. მაგალითის სახით რო ვთქვა, თუ სოციალურ ქსელში გაზიარებთ თავის ნომერს, ანაცადო გაფრთხილების საიტზე დაპოსტავთ ნების მიერ საჯარო პლატფორმაზე განათავსებს სატელეფონო ნომერს, ამ ნომრის გამოყენება დაიშვებოდა, ეს ერთი შემთხვევა იყო და მეორე მთავარი წყარო ამ ნომრების იყო თუ მონაცემთა დამუშავებელი კანონიერად დამუშავებს სატელეფონო ნომრებს, ოღონდ სხვა ურთიერთობის პარკებში თუნდაც შეიძლება ეს ნომრები ასევე პირდაპირ მარკეტინგის მიზნისთვისაც გამოიყენებინათ. თანხმობის საკითხი ამ რა თქმა უნდა მნიშვნელოვნად ზღუდავს და ეს ემსახურება იმისთვის, რომ საკმაოდ ბევრ მოქალაქეს ეს აწუხებს, რომ თავალი შეთხოვნება მისთვის არასასურველი კომპანიებიდან კანონის მიზანი იყო, რომ ეს საკითხი მოეწესრიგებინა, კერძოდ მოქალაქეებს ჰქონოდათ შესაძლებლობა, რომ მიიღოთ მისთვის ასურველი შეთხოვნები და არ მიიღოთ მათთვის არასასურველი შეთხოვნები. აი ასევე მინდა განმარტება გწავოთ, როგორც იცით, საკმაოდ დიდ ყურადღებას ამახვილებს კანონი ვიდეო და აუდიო მონიტორინგის პროცესებს. რას გულისხმობს ამ შემთხვევაში კანონი და ხო, ეს ჩაგეკითხებით შემდეგ. ბატონო, ვიდეო მონიტორინგის მინდა გითხრათ, აქამდე წარიგულიშები და გასვლა მოწოდებულ შესაძლებელი საქართველოს კანონი მნიშვნელოვანი ახალი სიახლეა ის, რომ ვიდეო მონიტორინგის განმახორციელებელ სუბიექტებს ექნებათ ვალდებულება შეემუშავონ წერილობითი დოკუმენტი, სადაც წინასწარ კარგად გაიაზრებენ და განსაზღვრავენ ვიდეო ჩაწერის მიზნებს, მოცულობას, შენახვის ვადებს, მასზე ცნობის წესებს და ასე შემდეგ. ანუ ის საკითხები, რაც აქამდეც უნდა გაეთვალისწინებინათ ვიდეო სათვალთვალო სისტემის დაყენებისა და დამონტაჟებისა და მისი შემდგომი ფუნქციონირების დროს, ამის წერილობითი განსაზღვრის ვალდებულებაც შემოდის და ეს ემსახურება იმას, რომ მათ შორის პრაქტიკაში გამოიკვეთა, რომ მიუხედავად ამ ვალდებულებისა, მონაცემთა დამუშავებლები ხშირად ისე განათავსებდნენ ხოლმე ვიდეო სათვალთვალო სისტემას, რომ ამ საკითხებს არ ითვალისწინებდნენ. წერილობითი დოკუმენტის განსაზღვრა ხშირად მათ აიძულებდა, რომ აი ესე ცოტა სიტყვა თქורება ეს დოკუმენტი ამოხალი მონიტორინგის აუდიო მონიტორინგის რეგულირების არტავაზე და ფორმატზე დაჭიცავს საქართველოს კანონი. ეს არნიშნავს, რომ ყურადღების მიღმა იყო საკითხი დარჩენილი, ყოველთვის მოწმდებოდა აუდიო მონიტორინგის საკითხი, უბრალოდ ზოგად ნორმებთან შესაბამისობაში, ზოგად საფუძვლებთან, პრინციპებთან, უსაფრთხოებასთან მიმდებარე მოწმდებოდა. კანონებმა მიიჩნია, რომ აუცილებელი იყო აი ამ საკითხის უფრო კონკრეტულად და მკაფიოდ მოწესრიგება, განსაზღვრა პირდაპირი საფუძვლები. ამ შემთხვევაში შეიძლება განხორციელდეს აუდიო მონიტორინგი, მაგალითად შეიძლება მოხდეს თანხმობის შემთხვევაში, საუკუნო ჩანაწერის შემთხვევაში, ლეგიტიმური მიზნის არსებობის შემთხვევაში და კანონით პირდაპირ გათვალისწინებულ შემთხვევებში და აი ეს დოკუმენტი, რომელიც ახსენე ვიდეო თვალთვალის მოწესრიგების კონტექსტში, აუდიო მონიტორინგის შემთხვევაში არსებობს ამის შექმნის ვალდებულება. ეს არის ძირითადი ასე ვთქვათ განაცესები, რომელიც გამონდებმა შემოვიტანა ამ კუთხით. მადლობა. ბატონო, თქვენი ნებისმიერ ასე ვთქვათ კანონის არსებობის შემთხვევაში საჭიროა მახსოვრების კონტროლი, ხო? ამ შემთხვევაში ალბათ პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახური იქნება მთავარი რგოლი, რომელიც მოახდენს ასე ვთქვათ ინსპექტირებას და დაკვირვებას და შემოწმებას, ზოგადად რამდენად ასრულებენ ორგანიზაციები კანონით განსაზღვრულ მოთხოვნებს. თუ არის ვთქვათ უკვე გეშემუშავებული გეგმა მიმდინარე და მომდენო წლისთვის და ასე ვთქვათ რაღაცა პრიორიტეტის დოკუმენტი, როგორ მოხდება ამ ყოველფრის კონტროლი და ორის თქვით როგორცაც ასევე სანქციებზე, საჯარო სანქციებზე თქვათ დარღვევების შემთხვევაში როგორ არის განსაზღვრული ფიზიკურ და იურიდიულ პირებს დაკავშირებით. ბატონო, მოგახსენებთ, რაც შეეხება იმ საკითხებს, რაც შეამოწმებს სამსახური, რამდენიმე მექანიზმი არსებობს
ამ შემოწმებების დასაცავად. პირველ რიგში სამსახური განცხადებების საფუძველზე ამოწმებს პროცესებს, რაც ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერ მონაცემთა სუბიექტს უფლება აქვს მომართოს სამსახურს ამ მოითხოვოს კონკრეტული პროცესის შემოწმება. სამსახურს აქვს ვალდებულება, რომ შეამოწმოს ეს პროცესი. მეორე არის შეტყობინება მონაცემთა სუბიექტების გარდა სხვა პირებს აქვთ უფლება, რომ წარმოადგინონ შეტყობინება და სამსახური შეაფასებს საკითხის აქტუალურობას და შეამოწმებს საკითხს, აქ დისკრეცია აქვს სამსახურს, მაგრამ თუ რა თქმა უნდა არსებობს ის საფუძვლები და მონაცემთა და კანონით დამუშავების რისკები სამსახური აუცილებლად ამოწმებს ხოლმე ამ შემთხვევაში პროცესებს და მეორე ეს არის გეგმური შემოწმება. გეგმური შემოწმება არის შემოწმების ის სახე, როდესაც სამსახური თვითონ გეგმავს თუ რა შეამოწმოს მთელი წლის განმავლობაში, ამისთვის გეგმას ადგენს და შემდგომ მიყვება მთელი წლის განმავლობაში აი ამ გეგმას. გეგმური შემოწმების სპეციფიკა არის ის, რომ რისკების შეფასება ხდება, რისკ ფაქტორების გამოყოფა ხდება კონკრეტულ პროცესებში, რა რისკ ფაქტორები შეიძლება არსებობდეს, იმიტომ რომ მოგესალმებით, მონაცემთა დამუშავების პროცესები არის ძალიან მრავალფეროვანი და ამ მრავალფეროვანი პროცესებიდან უნდა დაიდენტიფიცირდეს თავარი, საინტერესო და აქტუალური საკითხები, სადაც მნიშვნელოვანი რისკები არსებობს. აი ამ რისკ ფაქტორების გათვალისწინებით ხდება ამ პროცესების შერჩევა და შემდგომ შემოწმება. დაახლოებით 80-85 გეგმურ შემოწმებას ატარებს სამსახური მთელი წლის განმავლობაში ამ პერიოდისთვის. გეგმური ინსპექტირება სამსახურისთვის ახალი მიმართულება არ არის, თუმცა ამ შემთხვევაში უკვე დეპარტამენტის შეიქმნის უშუალოდ აი ამ კუთხით მუშაობს და ეს საკმაოდ ასე ვთქვათ ყოველის მომცველი შემოწმებებია. ოცულობით საკითხებს საუბრობს სამსახური აი ამ პროცესში და შესაბამისი შედეგებიც არის, რა თქმა უნდა, უამრავი რეკომენდაცია გაიცემა, დავალება გაიცემა და ამის ანალიტიკაც ხდება გადაწყვეტილებების. რაც შეეხება დახტელებს, მინდა ყურადღება გავამახვილო იმაზე, რომ აქამდე აღსრულების კუთხით სამსახურს ჰქონდა ერთადერთი მექანიზმი, გამოეცა საახსრულებო ფურცელი, თუ ჩვენი დავალება არ შესრულდება. კანონი, ახალი კანონი ცვლის იმას, რომ ესე თავისუფლად არის სამართალდარღვევა. თუ სამსახურის დავალება არ შესრულდება, ამის თავაზე, ამის ამასთან დაკავშირებითაც ჯარიმა არის გათვალისწინებული ახალი კანონით. სახელებს რაც შეეხება, ძალიან მრავალფეროვანია, ბევრი მრავალი სხვადასხვა დარღვევა არსებობს და ამ დარღვევების შესაბამისად იცვლება სახელები და თითოეული სახელის პარაგრაფში დამამძიმებელი და შემოწმებული გარემოებების გათვალისწინებით ხდება ამ სახელების განსაზღვრა. სამსახურის გაცილებით უფრო მეტი დისკრეცია მიეცა ახალი კანონით, რომ გაითვალისწინოს სხვადასხვა დამამძიმებელი და შემოწმებული გარემოებები და შესაბამისად მონაცემთა დამუშავების ისეთ პროცესში, რომელშიც ნიშნავანი შედეგები, ნიშნავანი ზიანი არ მოყოლი, ან ნიშნავანი საფრთხეები არ შექმნილა, გამოიყენოს უფრო ნაკლები სანქცია, ან სადაც თვითონ მონაცემთა დამუშავება მაგალითად ეცადნენ რომ თავიდან აერიდებინათ ზიანი და ასე შემდგომ, ყველა გარემოების გათვალისწინება ხდება და ეს კიდევ ნამდვილად ერთი პოზიტივია ახალი კანონის, რომ უშუალოდ წინასწარ განსაზღვრული ჯარიმების შეფასება კი ხდება, არამედ ეს უკვე დამოკიდებულია სხვადასხვა დამამძიმებელ და შემოსაზღვრებელ გარემოებებს. მადლობა და ბოლოს კითხავთ, ასე თქვა, თუ არის უკვე შექმნილი ცხელი ხაზი იმისთვის, რომ ქალაქებმა რაიმე სახის ეჭვის ან დარღვევის აღმოჩენის შემთხვევაში მოგმართოთ და დაინტერესდეთ ყველა საკითხით. კი ბატონო, ცხელი ხაზი შექმნილია სამსახურის არსებობის დღიდან, არსებობს ეს ცხელი ხაზი და ხელმისაწვდომია როგორც მოქალაქეებისთვის, ასევე მონაცემთა დამუშავებისთვის და უგრაუნსელი პირებისთვის. მინდა გითხრათ, რომ იურისტები გაცემენ კონსულტაციებს ამ ცხელ ხაზზე და ნებისმიერ მოქალაქეს, რა თქმა უნდა, შეუძლია მართოს, მათ შორის გაიგოს, რაც ეს ხდება ჩვენთვის მომართოს. საკმაოდ მარტივია ელექტრონული ფოსტითა და შესაძლებელი უბრალოდ მინიმალური კანონის მოთხოვნები არის დასაცავი, მაგრამ გარდა იმისა, რომ აი ამ სახით შეუძლია მოქალაქეს მომართოს, ნებისმიერ შეუძლია მათ შორის სოციალური ქსელების საშუალებით ან ელექტრონული ფოსტის საშუალებით ან თუნდაც ფოსტის საშუალებით მათთვის სასურველი ფორმით მომართოს სამსახურს და მათთვის სასურველი ფორმით სამსახურისგან მიიღებს პასუხს მონაცემთა დამუშავებასთან დაკავშირებულ მისთვის საინტერესო პროცესს. მადლობა დიდი.
ამოწმეთ ჩვენ გადაცემას ის მიუახლოვდეთ ფას მაყურებელს და მსმენელს ვეთყვირებ საუბრობთ პერსონალურ მონაცემთა შესახებ ახალ კანონზე და საკითხებს ვრცლად საუბრობთ ავთანდილ ლეფსვერიძესთან ერთად რომელიც არის პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურის გეგმური ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსის მოადგილე მადლობა ბატონო ავთანდილ საინტერესო ინფორმაციისთვის დაგაგშვიდებით